ჩემს ჩემს ვაკეთებ ვიწყებ ამის საფაროდან პირველი კავშირებით უკვე შეწამული სამუშაოები დაიწყება კიდე შარ ჩვენ შემოგევლეთ შეიძლება ასეთი კარტი აი ხარ ის ბოლოს მაისის დასაწყისში დაიწყება უკვე შენებო. აი კარგი ისება, ძალიან კარგი. რომარობაში. ბეტონი, აფინჩიკებდა და როჭა აფინჩიკებდა. ამის გარდა მარტო ეს არ არის. სულის მუნიციპალიტეტმა 58 ტერიტორიულ ერთეულში თებერვლის თვეში, იანვარ-თებერვალში ჩაატარა სოფლის კრებები, სადაც ყველა სოფელში იყო დაფიქსირებული პრობლემები პრიორიტეტების მიხედვით. დღეს ჩვენ უკვე ვიმყოფებით სოფელ ოდიში, სადაც იყო დაფიქსირებული მთავარ პრიორიტეტად გზა. ტენდერი უკვე გამოცხადებულია, თვის ბოლოს ხელშეკრულება გააფორმდება, აპრილის და მაისში დაიწყება სამუშაოები. იგივე დღეს ვიმყოფებოდით კახაჩში, იმდაც გზაზე ტენდერი ამ დღეებში გამოცხადდება. ჩვენ პირველი ისე უფრო ახლოს აი ხალხთან პროექტი, რომელიც ამოვიწყეთ, ყველა სოფელში, ყველა უბანში გვინდა შევიდეთ და ის ისეთები, რაც მუნიციპალიტეტი ასრულებს, ეს იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, სოციალური თუ ჯანდაცვის პროექტები, უშუალოდ მოსახლეობას გავაცნოთ და მიიღონ ის სარგებელი, რაც ჩვენ მუნიციპალიტეტი ასრულებს. 45 წელიწადია ცხოვრობ აქ. ყოველთვის იყო დაპირებები, გზას გავაკეთებთ აქ სასაფლაო ახლოს, აქამდე გავაკეთებთო. კომუნისტების დროს იყო მწერალთა კავშირი მოვიდა და ჩვენ ასფალტს გაგიკეთებთო. დაპირება დარჩა. აი, ახლა ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთდება ეს. ეს არის ნამდვილად საშვილიშვილო საქმე. ამაზე უკეთესი ახალი მაცხოვრებლებისათვის არაფერი არ იქნება. იმიტომ რომ ზამთარში აქ თითქმის ნახევარი ზამთრის ნახევარი დრო ჩაკეტილი ვართ. ჩაკეტ ბავშვები სკოლაში არ დადიან. ხო და ძალიან თუ მდგომარეობაში ვართ. ახლა ეს რო გაკეთდება, ამაზე უფრო მეტი კარგი რა იქნება ჩვენთვის.